აბა როგორ დამზარდება მე თქვენი სამსახურიო დაი ლოცოს ბურძენი და ფურმარილი კახურიო შემეფეთა ეხთვალები გუში დარდის გამჩენია ჩემი ხარ და არ გაგიშვებ მეტი რაღა დამრჩენია არულალო ჰაიდარულალო ჰარი ჰარალი არალო არხი არულალო დოდამ კიდევ ლალო არხი არულალო აბა როგორ დაგივიწყო გავდი დადის მსახურია კაცი ვადა კაცი მქვია გული მისგერს კახურია კიდები და ვერ გიპოვე გულში დარდი გამჩენია შენი სიყვარულის გარდა არაფერი დამრჩენია არულალო ჰაიდარულალო ჰარი ჰარალი არალო არხი არულალო ოდამ კიდევ ლალო არხი არულალო ისე ბაგი ფუბობს როგორ დიდი ტრაქტორია შენ თუ ჩემი არ გახდები გულის დასვლად ფაქონია შემეფეთე შემიყვარდი დამდი როგორ სანათელიო დღესვე ჩემი თუ არ გახდი მე არ ვიყო კახელიო არულალო ჰაიდარულალო ჰარი ჰარალი არალო არხი არულალო ოდამ კიდევ ლალო არხი არულალო დალიკ დალიკ ბიჭები ვარ თავზე თუთი კვახურია რაც კი რამე კარგი არის ყველაფერი კახურია კიდები და ვერ გიპოვე გულში დარდი გამჩენია შენი სიყვარულის გარდა არაფერი დამრჩენია არულალო ჰაიდარულალო ჰარი ჰარალი არალო არხი არულალო ოდამ კიდევ ლალო არხი არულალო რიგება 20 წლის შემდეგ 27 იანვრიდან თბილისის კინოთეატრებში